საქართველოს პროკურატურის ორგანიზებით პროფესიული კვირეულის ფარგლებში სამეგრელო ზემო სვანეთის საოლქო პროკურატურის პროკურორებმა შეხვედრა გამართეს ზუგდიდის აკაკი წერეთლის სახელობის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებთან. შეხვედრის მიმდინარეობისას გამოიკვეთა მოსწავლეთა მაღალი ინტერესი პროკურორის საქმიანობის მიმართ. მათ მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია დასმულ შეკითხვებზე. შეხვედრამ ჩაიარა საინტერესოდ, პოზიტიურად. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრები, აძლევთ მათ კარგ განათლებას, ცოდნას, სწორ დამოკიდებულებას, სწორ ხედვებს. ბევრ მათგანს უნდოდა კიდევაც რომ მიეღო იურიდიული განათლება და დღეს განსაკუთრებული მოტივაცია ჰქონდათ, რომ ამ მიმართულებით გააგრძელებენ სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლას.